საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის აკრობატიკა. ავი 6 წლის, როდესაც შევედი აკრობატიკაზე. იმიტომ მინდოდა რომ შეჯიბრებებზე გამოვდივართ, ვიწელები და მეგობრებიც გავიცანი ძალიან ბევრი და უფრო სპორტი არის ჩემთვის მრავალფეროვანი ჯანსაღი ცხოვრებისთვის. მახსოვს პირველად რომ მივედი ან ჯერ ვიცხვენი და რაღაცების გაკეთება. შემდეგ ცოტა დრო გავიდა, კარგად ვაკეთებდი ყველაფერს. დავიწყე მარტო გაკეთებები, რაც შემეძლო იგინის ვაკეთებდი მარტო. მერე მასწავლებელი მეხმარებოდა. შემდეგ ცოტა ძნელები დავიწყეთ. მერე დავდექით სამეულში. ორჯერ გავედით შეჯიბრებაზე და ორივეჯერ ავიღეთ პირველი ადგილი. ვარ სამეულში და მივდივართ თბილისში შეჯიბრებაზე საქართველოს ჩემპიონატზე. აკრობატიკაში არის ერთეული, ორეული, სამეული და კიდევ არის ბიჭების სამეული შერეული. შერეული გოგო და ბიჭი როა. ჩვენ სამეული ვარ, ჩვენ გუნდს ქვია ქალთა სამეული. სამი გოგო ვართ. ზედა, საშუალო და ქვედა. მე ვარ საშუალო. ერთი იჭერს, მეორე აკეთებს და მე ვიკავ. სპორტი ტრამვები არ მიმერიამე. უბრალოდ ხელი ვიხრძენი. სპორტზე დავდიოდი მაინც, რაც შემეძლო იგენს ვაკეთებდი. რაც არა და მასწავლებელი მეხმარებოდა ის. ჩემი მასწავლებელი არის მარინა სარიშვილი. ძალიან კარგი მასწავლებელია. მე მომწონს ძალიან ვიხსნის, რა როგორ უნდა გავაკეთოთ, ან როგორ უნდა მოვიქცეთ წესრიგსაც გვასწავლის, სისუფთავეს და ასე. ჩემი აზრით, ყველა კარგი მასწავლებელი ასეთი უნდა იყოს. აკრობატიკაში არის მთლიანი ტანსაცმელი და ბოდი გვაქვს. ბოდეს იმ შემთხვევაში ვიყენებ, თუ შეჯიბრებებზე გავდივართ, კომბინაციაც მას შეჯიბრებებზე. თორე ისე რომ ვარჩიშობ ჩვენ, ჩვენ რასაც გვინდა იმას ვიცნით. პირველი შეჯიბრება მოვიგე 2019 წლის 27 მაისს. პირველი შეჯიბრება იყო ცეკვის გარეშე, ახლა გვაქვს ცეკვით. ცოტა ვინერ ვიგლეთ, იმიტომ პირველად გამოვედით ბათუმში. და არ ველოდით რომ გავიმარჯვებდი. ცოტა ისე ვაკეთებდით ნერვიულობით, არ ველოდით რომ გავიმარჯვებდით. მეორე შეჯიბრებაზე გამოვედით ერთეულით. მარტო ვაკეთებდი ილეთებს. იქაც არ ველოდი და პირველი ადგილი ავიღე. აკრობატიკაში ძირითადად ვაკეთებ სალტოებს, უკან, წინ, გვერდით და ქუჩაში სალტოს არ ვაკეთებ, იმიტომ მეშინია და ცოტა ცხვენია. აკრობატიკაში ჩემი გეგმა არის, რომ ბოლომდე მივახციო მიზანს. ბოლომდე გავყვები მე ამ სპორტს, სადამდე შეიძლება და სადამდე შემიძლია მე. ძალიან გამიხარდება მოვყვე საქართველოს ნაკრებში. მაშინაც გამიხარდება თუ ავიღებთ ჩვენი სამეული პირველ ადგილს. მინდა გამიმარჯვა ოლიმპიადაზე და ვასახელო საქართველო. ჯანსაღი ცხოვრებით უნდა ვიცხოვროთ, რომ ჩვენს მიზანს ვივახციოთ. ჩემი საყვარელი საჭმელია წმიანები, მოხარშველები და შემწვარები. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის ჰარი პოტერი, ფილმის თავისთავად. ასევე მიყვარს მორთმილების ყურება და ჩემი საყვარელი მორთმილი არის დელმატინელი. ზღაპრების გმირებიდან ჩემი აზრით გავარ წითელ ქუდას. მე რომ წითელ ქუდა ვიყო, შევცლიდი ზღაპარს, ან გელის ნაცვლად დავაყენებდი სხვას. რაიმე სხვა ცხოვრებს. გელის მაგივრად ეში არ შევიდოდი, დედამ როგორც დამარიგა, ისე წავიდა. გელმა და მონადირემ ერთმანეთში გაარჩია საქმე. ჩემი სკოლა მომწონს, იმიტომ რომ ჩემი სკოლა მრავალფეროვანია. ეხა აშენეს ახალი, ძალიან დიდია და ლამაზი. მასწავლებლები და მოსწავლეები ძალიან კარგები არიან. მასწავლებლები ჭკვიანები არიან და მოსწავლეები ცელქები. ჩემი საყვარელი საგანი არის სპორტი და საყვარელი მასწავლებელი არის ნანა სურგულაძე. ძალიან კარგად გვასწავლის ქართულს და თბილად გვექცევა ბავშვებს. თუ გაკვეთილი ან არ ვიცით, მაშინ გვიბრაზდება და ცოტა დაბალ ნიშანს გვიწერს, ვინც არ სწავლობს კარგად. მე კარგად ვსწავლობ. ცხრიანი მივიღე ქართულში, დანარჩენ საგანში ათიანები. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი სპორტის მასწავლებელი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებია, ბიცოლა, ბაბუა.
ბიძუა, ბიცია და ბიცაშვილი. ვარ დედისერთა და ცოტა განეებიურებული ვარ. მაგრამ დედას და მამას ისე ვყავრე, დაძმა რომ ავდეს, მაინც ასე ვიქნები. მინდა ავდეს ორი ძმა და ერთი და. მამა არის მხიარული, როცა საჭიროა ბრაზიანი და კარგი მამა. ძალიან სიმპატიური. დედა არის ლამაზი, მოსიყვარული და კარგი ხასიათი. წარმოყვეს დედა, რომ ცოლად გაყვა მამას. მე ვარ ლამაზი, კარგი და მოწყვი. ახლა მინდა ვიყო 15 წლის, იმიტომ რომ დავიწყებდი ჩემს სამსახურს, ჩავაბარებდი უნივერსიტეტში და ჩემი სახლი მექნებოდა. მე მინდა გამოვიდე მეზღვაური. მამასთან მინდა ვიყო კაპიტანი და ჩემს გემზე ყველა იქნებოდა ქალი მეზღვაური. ბედნიერება არის მაქსიმალური სიხარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ვისაც რა მოუნდებოდა გაუჩენდი და გავაქრობდი პოლიტიკას. მე რო ბათუმის მერი ვიყო, შევწყვიტი გარემოს. დავასუფთავებდი, ნაგავს არ დაუყრიდი და ყველას აუმაღლებდი ხელფას. რომ კონდეს დაურიგებდი ღარიბებს. ჩემთვის ვიყიდი ტანსაც, მელს, მანქანას, კარგ სახლს, სადაც იქნება სიმკვდროვე უფრო. რომ გავიზრდები, აუცილებლად ვიყიდი ბოლო მოდელი შავ მერსედეს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი პარიზში და იტალიაში. ძალიან მინდა ფრენა, ეს ჩემ ბავშვების ოცნება. ფრენა რო შემეძლოს, ეხლა გაუფრინდებოდით ფილ ქვეყნებში. როცა ჩვენ დასიცხია, გაუფრინდებოდით სიუ ქვეყნებში. ყვავილებიდან მე ვგავარ ვარ. ჩემი აზრით გავთხოვდები 19 წლის ასაკში და ჩემ შვილებს დავარქმევდი ანას და ილიას. ბავშვი მყავდა შეყვარებული, დავშორდი იმიტომ რომ აღარ მიყვარდა და აღარ მიყვარდა. რატვისება უნდა კონდეს და მოსიყვარულე უნდა იყოს. მეტი არაფერი. გოგო წესი იყოს და იცავდეს იგიეს. სად როგორ უნდა ისაუბროს, სად როგორ უნდა მოიქცეს და ასე შემდეგ. წინა მონაწილემ დამისვა შეკითხვა, ვისთან ერთად ვიცხოვრებდი უკაცრიელ კუნძულზე. ვიცხოვრებდი უკაცრიელ კუნძულზე მეგობართან ერთად და მისი სახელი გვარი არის დიანა ბასილაძე. შემდეგ მონაწილეს დაუსვამ კითხვას, ვისთან ერთად წავიდოდა სამოგზაუროდ. მე მაგალითად წავიდოდი ისევ ჩემ მეგობართან ერთად. ან მეგობარი რა დასავით მიყვარს. ეს არის ჩემ მეწყვილე ბარბარე მახარაძე. ჩემ თანატოლებს ვუსურვებ ბედნიერებას, სიკეთეს და ჯანმრთელობას. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ აქ დავიბადე. მიყვარს ქართული ენა, ქართული საჭმელები, ქართველი ხალხი, ქართველი მეზღვაურები და ასე შემდეგ. ჩემ გემს დავარქმევ ჩემ სახელს მერის. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის არხი.